Ανάξερα. Σαν τα ρίσκα αυτό είναι. Η κουβιανέψη, η κουβιανέψη. Δεν έλαβα και τέτοις. Για. Κομπιούτερ είχα μορθούλια. Πιτσί κοντί. Δεν και τουλιά. Κοντί έρωτηση. Αρολική. Πιτσά μας αυτό. Σάχι. Σάχι τέμος. Α, τα ούω. Σάχι, λα. Σάχι και τέμος. Α, τέτρα πιτσέ, μία. Ω. Πράγμα, ρε. Είσαι μέγουσες. Άντσμα. Σάχι, μη τσίτσα άλλο. Μιχαρία. Μάρσουτ κοιτάμκα. Μέσα με... Ω! Α, κοιτάεις. Καμά και όλα, κοιτάεις. Τώρα σας. Κάτσε, κάτσε. Άρτα μου χούπος, αργατέχω. Πέτσι και αργατέχω, άρτα μου χούπος. Άρα, ράβζανε. Άμι σημαίνει μας, έλε. Άμας τραγωρά. Τα στα πάρα μας, κάτσε. Είναι χέχ, ξέ είναι χέχ. Მომისმინეთ ახლა. Რამინო, რეალიზაციის საქმე როგორ არის? რეალიზაციის საქმე ვერ არის კარგად პატრონში დავიში. რა ხდება რა? არიბარებენ ჩვენ კაფებს. სხვა ფერმის კაფები ჯობიაო. და თქვენი არ ვარ გაო და არიბარებენ. გადამრევს მოკლედ ეს ხარ. რატო არიბარებენ ერთი? რატო არიბარებენ? აინტერესებს ერთი რა. რატო არიბარებენ ჩვენ კაფებს? თუ დასაგები ახლა ნუ სხვა ფერმის კათამი უფრო გემრიელია და უფრო დიდია. დიდია. მაგრამ მარტო ვიზუალური მხარე ხო არ არის, ცოტა სულიერება და სულიერება პირველში. ეს მიგვანდე მი? ხო უნდა მივაქციოთ ყურადღება. დავძაგე. უნდა მივხედოთ და უნდა გავაკეთოთ. არა, მე რეალიზაციას მომუმატებ, კაცო და ისე. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. მივხედავ მე ხა სეზონი მოდის, აბა. კიდე ერთხელ უნდა. მივხედება მაგის. სიჩუმი ახლა. არ მოვისვენ. არ მოვისვენ. არ მოვისვენ. არ მოვისვენ.
ها؟ ეგრე უნდათ. აღარ შემიძლია, რით ვერ გავაჩერე, კაცო. კარგი, სხვა ესე იგი. ო რეკლამისას რა შევით? რეკლამა. შენ რეკლამო მენეჯერი რო ხარ, უნდა გავაკეთო ჩვენ იმას, კონდეს რეალიზაცია ნორმალური რა, კვერცხი უნდა გაიყიდოს ნორმალურად. კი, პრობლემა არ არის რეკლამა ჩიტოვიჩ, აგერ მოგვარებული მო ყველაფერი, დადგენილი ყველაფერი და ეს ხარჯ დაღრიცხვა ნახე გადახედე შენ თუ მაინც შეაფასები. რა ამბავია, კაცო 10000 ლარი. აბა, 10000 ლარი როგორ გადავიხადო რეკლამაში? რა არის ეს, კაცო? რამდენი რო გადაიხადო, კაცო 10000 უნდა გადაიხადო ზუსტად, იმიტომ რომ არ გვებძვიან უამრავი ფირმა. გვებძვის და ჩაძირულია ჩვენი არ იყიდება არც კვერცხი, არც გათავარება. რატო არ იყიდება? არ იყიდება, იმიტომ რომ არ აქვს რეკლამა. რეკლამა ჯდება 10000 გვებძვის შოკოლადების ფირმაში. შოკოლადებს რა გაუნდა? რა უნდა და გააკეთეს კვერცხი რაღაც სათამაშო, სათამაშო შემოაწოს გარდან კვერცხი, მიდის გლიჯინგლიჯინ იყიდება კვერცხი. რაგინა, ეს მოვიდა რა ასე. აკვირი რომ რაგინა მითხარი რომ ხოცოს. აბანა. აი ხო ხედავ ნორმალური ბუმბულია ჩადებული შიგნით და არის ნორმალური ბალიჟი. ხო დაუბრუნდო ეს ერთი მხარე არის. მეორე მხარეს დაკობარაქცეთ ყურადღებას უბრალოდ. რომ მეორებით გაკუტე ხათამი გაკუტე. გაკუტეთ მოვათავსეთ ბუმბული. ბილია კარგია, ოხრა კარგია, ოხრა კარგი. გაწება რა ხარ უბრალოდ. დადიან გაკუტულებით ცივად იყინებიან თუ ქათამი. ეს ნორმალური ხო არის? ეს საკვები რაც არის, ესე იგი თვითონ ამ კვერცხის სიდიდეს რაც ზდის ზომას ის უნდა შევამციროთ. რატო უნდა შევამციროთ? იმიტომ რომ ყოველი ესე იგი კვერცხის დადებაზე ამ ქათამს საკაისროს უკეთებთ, მე მგონი არ ვარ. არა, მე თქვენ ვიტო. არა, ვახტანგ ნამდვილი რა. სიმონი, მართავს ნამდვილი რა. ამ შემთხვევაში იგი ბატონო რომ არ არის პრობლემა. არა, არ ვიცი. მა არ ვიცი, ხო, რა ვიცი, გადავხედოთ ეს საგზო თელი ის უნდა მოვიწვიოთ, რა ქვია. თელი ფერმას ჩვენი კოლექტივი და ერთად გადავწყვეტთ. კომისია უნდა შედგეს, კაცო. რა გინდა, რა? აბა, ეხლა მეჩხუბეთ უბრალოდ. რა იყო? აბა, ეხლა მეჩხუბე. აბა, ვინ გამოიცნობს? რა იყო? მითხარით? აბა, ის გავახარებ. აი, უბრალოდო. აი, რა მოგა? უბრალოდ რომ იყოს საუბარი რომ ისაო ღამით მელიები თუ ტურები ყარავენ ქათმებსო ყველაფერი გავარკვიე. რას ლაპარაკ? ხაფანგი დავაგე, ტურის ხაფანგი. აი ესეთი გადაშლი და ფეხსო დაადგას ტურა დაიჭეს ესე ფეხით. უბრალოდ დავაგე და წუხელ ყველაფერი გავარკვიე. ვინ იყო? რა იყო? ვინ იყო? არც ტურა, არც მელა. აბა, ჩვენი დარაჯი ბატონი ემზარი გახლავს თურმე ვინც იპაროდა ქათმებს. არ ვამბობდი. დაება ხაპანგში. არ ვამბობდი. არ ვამბობდი. დათოს მე. დათოს ამბობდი. და. მიდი ერთი შემომიყვანე. შემომითრი აქ მიდი ერთი. არა, უბრალოდ ხა შემომიყვან. რა დავარ შემომიყვან? ვერ შემომიყვან, გაიქცა უბრალოდ. როს ხვი, რას ხვი, გაიქცა. ხაპანგში გამულიო, მომიყვანე. ხო, მაგრამ უბრალოდ რა უკეთეთი? ღამით რო დავალი დაება ამ ხაპანგში, ხო? იწვალა, და ვერ გავიდა, ხო? და გადაუღრნია ფეხი და გაქცეულა. ასე ის ნადი მოხუცა და გაიქცა. არა, ვერ იყი ეგ არის უბრალოდ. აი ეგ არის. ოჩა. ხომ კარგი ამბავი არის უბრალოდ. კარგი ვიცი, საზოგადოებრივი. უბრალოდ შეიძლება ეკითხოთ რა, მაპატიეთ უბრალოდ რომ გასცენ. ერთი კითხვა და მეტი არაფერი. გისმენთ? ერთი კითხვა უბრალოდ. კაზერების განყოფილებასთან მაქვს კამათი. მეგანა არ ვიცი უბრალოდ, მე დარწმუნებულებ, მაგრამ აი თქვენ უნდა კითხოთ, ეხლა მაინტერესებს. კაცამი უფრო ადრე გაჩნდა თუ კვერცხი? შე დაიწყო ხნა თავიდან. გადი ახლა. ერთი კითხვა. აი. კარგი. ესე იგი ყველაფერი გასაგებია, ხო? უნდა ვიხმართო. ბატონო ჩიტო. შეუდეგით. გავიდეთ. 1 2 ძალის ხმები. აბა გავიდეთ, ახლა ამ შედა. კი ბატონო ჩიტო. მიუხედეთ საქმე. სანამ დაგემშვიდობებია. ბატონო ჩიტო. ხო, იყოს, მაინც გადახდება. ესე იგი რა ხდება?
ისა ინდაურების ჯემალი იყო მოსული. ხო და ინდაურების ჯემალი იყო მოსული და ამაზე მომიწერეს ხელიო. რა საბარახო კაცო ამაზე როგორ მოვაწერო ხელი? 300 ყვავი რანაირად გავასაღო ქათმა. რა? გავასაღო ჩეულებრივად. რა გავასაღო ჩეულებრივად? ჩეულებრივად გავასაღო თავს. რა ჩეულებრივად? იბუღალტერმა 400 თოლია რო გავასაღა ინდაურად ბიტოზის 8 წელია გმიჯინე. და დამძვა გადი გარეთ კაცო მიხედე საქმე. კარგი აბა. გაიჭი დავიჭი. აბა ჰე მიხედე საქმე. დაგანდალებოდი თქვენი იმედი მაქვს. აბა ჰე, აბა ჰე. დედა მომშივდა რაღაცა ჭამის დრო მოსულა. Nina! Nina! Siyah patano Nikolos. Is takali erti katami damazere me. Kasage biya. Siyah patano Nikolos. Kismen. Tkventan jurnalistia Mosuli da ravkna ilodeba shemovushva. Shemovushvi. Ekhla be mirbzandit gena tsvale. Mirbzandit, mirbzandit. Ben de sana gittim. Ben de sana gittim. Ben de sana gittim. Ben de sana gittim. Davit çıkıyoruz. Rahat olsun. Meçkale bana. Kibatoru. Davit. Davit çıkıyoruz. Evet. Davit çıkıyoruz. Şveni yer mama isma. Kuligan ikalisa. Turneli ben de metro. İsa da var disa. Nela dini nani ya. Karge. Zaliye karge. Arama. Bakalım ki mesela ragasa zemin de gesa oldu. Ben de tükeniz permaze ro gesa oldu. Aa permaze? Diyak diyak. Beni hiç kuş vere abi zogi modi simgara bu da zog suda permaze mi sauro. Mets rava rasa dişir kola pero şey mi sauro. Kibatonu, kibatonu. Noga senep tü... Ben de ki romel obyektep samara gep tüken. Çoğun minda gitkrat rom vart sakmaud ერთ-ერთი ძირძველი ბრენდი ასე დავარქვათ. დიახ და ამარაგებთ ახ ჩვენ გვაქვს სერიოზულ კომპანიებთან ურთიერთობა. ურთიერთობა ახლა რაღაც ისეთი პატარ-პატარა ისეთი პოპული, შმობული, გუდვილი, ჩუდვილი ასეთ რაღაცები არა. ჩვენ ამარაგებთ გასტრონომი მარინა და ხილბოსტანი ნინი. ასეთი დიახ და საკმაოდ სხვათაშორის გვაქვს სერიოზული წარმატებები რეალიზაციაში. ტელევიზია არის მოსული მაპაკეთ. გამარჯობა. გამარჯობა. მე გადამიხეთ რამეც. უბრალოდ მე თანამშრომელი ვარ აქტიური. მადლობთ. უბრალოდ ქათმებს ვაჭამე, მაგრამ ერთი პრობლემა, ერთი მითხარით უბრალოდ გამორთეთ რა. უბრალოდ კადრების განყოფილებასთან მაქვს ისევ კაბათი. ეხლა მე ქათმებს ვაჭამე, ნაჭმები არიან, ყველაფერი კარგად არიან. უბრალოდ მე განა არიცი, მე დარწმუნებული ვარ. ერთი წუთით. მე განა არიცი, დარწმუნებული ვარ უბრალოდ. უბრალოდ თქვენ მაინც უბრალოდ ხართ და თქვენ მითხარით რომ გაიგონო და მითხარ. საწყობში მე ხო გვაქვს ქატო შენახული. და მქონდა შაბიამანი შენახული, ხო? ხო. მე განა არ ვიცი უბრალოდ. შაბიამანი ხომ არის ნაცრისფერი და ქატო ხომ არის ცისფერი. ხო. ხო ისე ერთი წუთით ახლა? ერთი წუთით ახლა, აი გაიგონო ყველა. და ქათმებს აჭამე შენ უკვე. ქათმელი ვაჭამე. უბრალოდ ქატო ცისფერი როგორ წესნარი იქნება? დაუყარე ქათმებს. რა ცისფერი ქატო აჭამე შენ? უბრალოდ ვაჭამე ყველა მთელი ფერმა კარგად გაძღნენ. Arasodes otvalia daukhutavt daidines qvelam etadis is gina edarnia chen bicho normalur tu gar damkhuba kheli kato megiro daidames gale tukes kamodi ete ras vikhatsa ani ese tsaliana daidine daidine vakhedani sagadi gadi bai me ikhatsi gadamne sad gaitsa es adamiani never gamigia da es ubroso ame tsase datoeba sheizleba ak simtrit vakroebt realizatsiis statis pertskhebs ubroso ზე აიღეთ შეინახეთ მოვიდეს ვიღაცა დალეწოს და გააფუჭოს და რაღაცაკნად მე რა ვიცი უბრალოდ აი ჩემ ბრალი კი არ არის დადეთ თალოზე რომ არავი დააჯდეს ყი Thank you.